გვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიხევით. ჩვენ ვუსმენთ ერთმანეთს. ზაზა ჩიტანაოსთან ერთად. ვუსმენთ ერთმანეთს. Gidebis asociațiebis Soplio Federațiis Congres 2019 წელს საქართველოს უმასპინძლებს. Ადასტურებს თუ არა ეს ფაქტი ჩვენთან ტურიზმის განვითარებას. Როგორ აფასებთ რადიოსონელებო თქვენ საქართველოს ტურისტულ პოტენციალს და ისურვებდით თუ არა დაუფლებოდით ისეთ პროფესიას როგორიცაა გიდი. ეთერშია გადაცემა უსმენთ ერთმანეთს. გაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიხევით. Formalul Barčkalevši, Gagacnov, Čueni Gagacem, Mistrevandas Tumres, Mogesenebat Tron, Čueni Formati, Arituali Sinev, Studija și Tumres, Armet Satelefonul Dialoge Bugak, Magram, Treskog, Išvieti Gamena Klisiroca, Otkistum Marikovs, Erdrulat, Radio Medis, Pirda Prieteri Studija și Keteman Meladze, Sakartolos Gidevis Asociacijis Prezidenti, Keteman Ahubadze, Sakartolos Gidevis Asociacijis Ceuri, Gidi. Tornike Zirakishvili, Sakartvelos Turizmis Eronuli Administratsiis Sakonvencio da Sagamopeno Biuros Uprosi da baton Joni Kapanadze Samto Saphekhmalo Gamqoli Gidi. Მოგესალმებით ბატონებო და ქალბატონებო, უღრმესი მადლობა. მოგესალმებით. მოკლედ, მთავარი სიახლე, რამაც ჩვენ შეკრიბა და ერთგვარი ექსკლუზივიც გვაქვს, თქვენ დავრუნდით თეირანიდან. Sadat se iau talian nișnolovani gonizieba, romosis თქვენ აქტიურად მუშაობთ და გამოვლინეთ თქვენი დიპლომატიური უნარები ფაქტობრივად და მივახციეთ იმას, რომ 2019 წელს საქართველოში ჩატარდება გიდების ასოციაციების სოფლიო ფედერაციის კონგრესი. ახლა ეს კონგრესი გამართა თეირანში, ხო? ნუ მოკლედ ორი ქალბატონი ყავს სახელად ქეთევანი და ახლა სიმბოლურია ჩაუბრუნდეთ ორი ქალბატონი ქეთევანი. ნუ მოკლედ თეირანში ერთ-ერთ ქალბატონ ქეთევას ხოს მოკლედ მოგვითხროს რა ხდებოდა თეირანში და რას ნიშნავს საქართველოს მასპინძლობა ასეთი დიდი ღონისძიებისა, როგორიც არის გიდების ასოციაციების სოფლიო ფედერაციის კონგრესი. Dedi mădlo papirul de cîțimi da moga să ne tămoți obișnuiți, romesti interesit, este este gamuitzu a cîțun măsit ma mugza urbam teiranși, tumtaga zălian, ședegiani cu cîțuni teiranși cam mugza urba, orțelita certgal tarte ba federatii și xodrebis, xodas cu cuvânt nepsir cîțun arcevitia, es cuvânt nebi, asur muzdat cuvânt anazemitia, teori, da, cîna și xodra orietas. Putmetchi iqo Pragashi da gadatsva Pragashi ro unda shekhodelgavi unda shekhodri qopliqo Iranshi 17 წლის. ხო, წელს უკვე მიღებული იყო თემა 19-ში სადნა შევხვედრილიყავით ერთმანეთს და საკმაოდ მშვიდობიანად ჩავფრინდით, ესე რომ ვთქვათ, მომზადებულები ვიყავით, იმიტომ რომ როდესაც ამ შეხვედრაზე მიდიხარ, ერთი წლით ადრე იწყებ უკვე ამაზე მუშაობას, ჩვენი ჯგუფი ერთი წლით ადრე გამზადებული ქონდა თავისი პროექტი, საუბარი ქონდა ინტენსიური მათთან და ნუ მოკლედ მომზადებულები ჩავედით, მაგრამ მომზადებულები დააგხვდნენ, რაც თავარი ის ქვეყნები, რომლებიც უნდა ჩვენნაირად მიიღოთ მონაწილეობა აი ამ
Randomi iqo prezidenti. Eci da, pirlat viqavit 4-ni, shemdeg erti gavarda da davchit. Es 4-i khe chamogit 4. Es Sakartvelo, Amerika, Tailandi da Peru. Peru. Peru chamogshorda davchit 3 khana. Ano 10-ia monatsileba ukve shemdeg prezentatsiebshi. Ikamdes ver movide. Ikamde ver movide, sabutebshi ver mo, ver ver mo. Ver daagmoqobshis ver moatsesriges. Da davchit 3-ni, pirveli archevnebi ro chatarda, akats Tailandi მოსუსტდა და გავიდა. Და დამჭირდა. ესე იგი შევეჭიდეთ ამერიკის შეერთებულ შტატებს საქართველოს. Და აი მინდა სიამაყით თქვა, რომ შემიძლია გითხრათ გულწრფელად, რომ ეს იყო ნამდვილად გამარჯვება. Ეს არ იყო ერთი ხმით და ორი ხმით. ორი მესამედი ხმით გავიმარჯვეთ ამერიკაზე. არ ვიცი ხა ეს რა იყო, რის იყო, რაღაც რაღაცების დაემთხვა იმ პერიოდში ჩვენ რო ირანში ვიყავით, მაგრამ იქ პრეზიდენტი საერთაშორისო მოსამართლეებში იქაც ბევრი ცვლილებები მოხდა და მე მგონი ტრამპმა ჩვენ შეგვიწყო ხელი რაღაც რაღაცებში უნდოდა რომ ჩვენს გავეგო ჩვენ გავემარჯვა. თუმცა აი ძალიან შრომატევადი იყო, აი ქეთი დამეთანხმება იგივე თორნიკე რომ დილის 6 საათიდან ვიწყებდით მუშაობას და საღამოს 9-10 საათამდე რო გავიხედებდი ქეთი კიდევ შემოკრებილი ყავდა ეს ხალხი და საუბრებოდა, აი როგორ რა, რატო უნდა ჩამოვიდნენ საქართველოს? ძალიან საინტერესო იყო ეს. რეალურად დელეგატი იყო, რომელიც აძლევდა ხმას ქვეყანას, მაგრამ დელეგატის უკან იდგა უკვე მონაწილეები, ჯგუფი, რომლებიც ჩამოსულები იყვნენ და დელეგატი ვერ მიიღებდა დამოუკიდებლობად გადაწყვეტილებას. ამიტომ თითოეულ ადამიანთან გვიწევდა უკვე ურთიერთობა და დაყოფილი ვისთან უნდა ვემუშავა. ეს არჩევის თემა რო დავასრულოთ, საბოლოოდ რამ გადაწყვიტა საქართველოს გამარჯვება, როდესაც შესარჩევი იყო არჩევანი იყო ამერიკასა და საქართველოს? Tu știi ce mă, Raul Peronebam, turisturi potențiali scriptu, ce mă აი ადამიანურმა რესურსმა გადაწყვეტა. იმდენად კარგები იყვნენ ორივე სპიკერები ჩვენი, ქეთიც, თორნიკეც, რომ აი ამათ წამოიყვანეს ეს ხალხი. იმდენად დამაჯერებელი იყო ამათი საუბარი. იმდენად საინტერესო და კითხვებსაც რომ სვავდნენ, ესენი ისეთი ამომწურავი იყო მათი პასუხი. ძალიან გულწრფელი იყო. ჩვენ არ გჭირდებოდა რაღაც ის აი რაღაც ის უტრირება. არანაირად, აბსოლუტ ძალიან ბუნებრივად გვიწევდა პასუხის გაცემა და ეს მათთვის კიდე უფრო მომხიბლელი იყო და ნუ ღვინის თემა ამ შემთხვევაში გავა როგორც ღვინის გიდი გამოგაგდეს საპრეზენტაციო ჩვენ ხო საუბრობდით რომ პირველი რამოდენიმე ქვეყნის დელეგაცია რომელიც უკვე განაცხადა რომ ჩვენ აუცილებლად საქართველოს ვაძლევთ ხმას ეს იყო პირველი იყო გერმანია, საფრანგეთი და ავსტრია. შემდეგ უკვე ეს სამი რო უკვე ვიცოდით რომ უკვე ჩვენი იყო, მე გადავედით უკვე ესპანეთი, იტალიაზე და ავსტრია თემა და დავაცხადეთ რომ ეს მათთვის სასწავლო ვიზიტიც იქნებოდა და ტურისტული თვალსაზრისით რაღაცა ახალი საგმიტო ესენი ხო ტურიზმში ჩართული ხალხია და მათთვის ეძებენ რეალურად ხო ანუ ახალი დანიშნულების ადგილებს და საქართველოს იყო ამ შემთხვევაში განსაკუთრებულად მისაღები მასის. ძალიან საინტერესოა. შეიძლება ხოლმე თორნიკესთან გადავალ, თქვენ ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციას წარმოადგენთ და იქნებ გამგვიმართოთ ჩატარდება 19-ში ჩვენთან ეს ღონისძიება. რა ხეირი საქართველოს ამით? თქვენ მადლობა მოგახსენებთ ასევე მოწვევისათვის. ნუ დავიწყოთ იმიდან, რომ ტურიზმი მართლა რეალურად ძალიან დიდი შედეგები მოაქვს ქვეყანაში, როგორც ეკონომიკური კუთხით, ასევე ვიზიტორთა რაოდენობის თვალსაზრისით. და ერთ-ერთი ინიციატივა, რომელიც ამ ადმინისტრაციამ დაიწყო გასული წელიდან, იყო საკონცერტო ბიუროს ჩამოყალიბება, რომელიც ორიენტირებულია ასეთების გავსი ღონისძიების მოსიტუაციაზე და საქმე ტურიზმის განვითარების ხელშეწყობაზე. სწორედ ეს იყო პირველი დიდი შედეგი, რომელიც საკონცერტო ბიუროსა და რა თქმა უნდა დიდი მუშაობა გაწია ძალიან კიდევ ასოციაციამ ეს ღონისძიება ჩამოეტანა, სწორედ იყო პირველი სერიოზული შედეგი, რომელიც დაიწყო ხშა თქვა. რა თქმა უნდა, პირველი რიგში დავიწყოთ მარტივი და პრაგმატული მიზნებისგან, რომ ეს არის რა თქმა უნდა ეკონომიკური შემოსავალი ქვეყნისათვის, იმიტომ რომ ჩამოდის 300-მდე ადამიანი, რომელიც თითოეულად ჩამოიყვანს, ნუ თამასთან მეტის ოფიცერის ოფიცერ შეხვედრას. ჩვენ შემთხვევაში 500 მინიმუმ ველოდებით ამ შემთხვევაში. 500 იყო იქაც და ამიტომ მიტვეც, ნუ კიდე უფრო გაიზრდება ეს. ნუ 300 ზე მინიმალური ციფრია, ასე შევთავაზე. მინიმალური 300. და ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ეს არის პირველი ეკონომიკური კეთილდღეობა ქვეყნისათვის, რომ ეს ადამიანები ჩამოდიან აქ, შეებიან სასტუმროებში, მოიხმარენ ქართულ პროდუქციას. ნუ კარგი, ეს ერთჯერადი აქტივობაა. ეს კიდევ შეიძლება არის. კი ბატონო. მეორე სხვა, რატომაც ჩვენ მუშაობთ ამ საქმეა ტურიზმზე, მეთქმეთ ეს რაც არის ყველაზე მნიშვნელოვანი ამ საერთოდ, რომ ეს არის ადგილობრივი დონეზე ცნობადობის და ცნობიერების გაღმავება და ხალხის მიმართ ამის გაზიარება. ანუ ეს არის განათლება ადგილობრივ დონეზე და ის ცოდნა რაც აქვს ამ დაგროვილი ინსტიტუციური ამის გაზიარება შეიძლება უფრო მეტ ქართულში დრე აქამდე იყო, ანუ აღარა საჭირო ადამიანი წავიდეს თეირანში ან სხვაგან შორეულ ქვეყანაში რომ ცოდნას გაიზიაროს, უკვე აქ ადგილობრივ დონეზე ჩამოდიან ამ შემთხვევაში და სამშობლო შეხვედრებით უკვე
რატომა არის და ამის გადა რა თქმა უნდა არის ცნობადობის ამაღლება როგორც ქვეყნის, როცა ამდენად დიდ მონიზებას მასპინძლობ, ეს არის იმიჯის ნაწილი ქვეყნისათვის, შენ უკვე მსათხარ, სხვა მსგავს ქვეყნებს უმასპინძლო, ეს არის ხმის გატანა ქვეყნის ახალ შენზე უკვე საუბრობენ სოფლიოს ყველაზე წამყვანი გიდების ასოციაციის ხელმძღვანელები, თუ როგორი ქვეყანა გაქვს შენ და წარმოგიდგენიათ რამდენ ადამიანს გაუზიარებენ ისინი თავის შთაბეჭდილებებს საქართველოს სახებ და ესენი არიან ბერთო სანდო პირები, უხეშად თქვა ვიდა დაანჩე, იმიტომ რომ მათ რომ მეტი აქვთ ნანახი და მეტი ქვეყანაში არიან ამყოფები. მათი კომპეტენტობა ალბათ განსაზღვრავს შე შემთხვევაში რეკომენდაციას ქართული ადამიანის მიმართ სათავინდნენ. ტურიზმის წინახაზე იბრძვიან მოკლედ ესე ვთქვა ფრონტებიან. რა თქმა უნდა ამ თვალსაზრისთან ძალიან მნიშვნელოვანია ეს კონცეფციების ჩამოსვლა საქართველოში. გასაგებია. კონგრესი რო გამართება ამ ყველაფერს ნუ მინიმუმი რა ვთქვით 300 ადამიანია. ხო? მეტიც იქნება ალბათ საქართველოსა ბევრი მოინდომის ჩამოსვლას. სა ბევრი იქნება 500-ზე მეტი, იმიტომ რომ დელეგაციები იყო 30 კაცით იყო ჩამოსვლა. თქვენს რო პირდაპირ ჩვენ მოვდით ავსტრიამ გითხრა, ჩვენ პირდაპირ შემადგენლობა რა შემადგენლობით მოვდით. ამ ხალხს ხო უნდა გამასპინძლება, უნდა დავაბინაოს. მე გარკვეული აქტივობები იქნება ალბათ კონგრესის პარალელებში და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი ხარჯებთანაა დაკავშირებული. თქვენ გიდების ასოციაცია ბრძანდებით, რომელიც სახელმწიფოსთან რა კავშირით ხართ და ტურიზმის ადმინისტრაცია როგორ ჩაერთვება ამ საქმეში, ანუ საჭირო ფინანსურ მატერიალურ უზრუნველყოფას როგორ კითხვა და ასვით და საინტერესო. ჩვენ რა დარასამთავრებო ორგანიზაცია, რომელიც არსებობს საწევრო შემოსატანზე. ძირითადად ეხა ის რომ ნაწილობრივ ჩვენ დავფინანსდით ასოციაციამ დაგვაფინანსა ნაწილობრივ ჩვენი გადახდილი იყო თეირანზე დიახ და ფაქტიურად ჩვენ დაგჭირდება უკვე გამართლეთ გიდებისავე ჩადებული ინვესტიცია თეირანში. გამართლეთ და ნამდვილად გამართლეთ, შედეგი დავდეთ, რასაც ქვია სერიოზული, მაგრამ ალბათ დაგჭირდება სერიოზული მუშაობა უკვე სახელმწიფო დეპარტამენტს რა როგორ შეუძლია გეხმარება და ჩვენ გვერდითგან და მათ მხარდაჭერას ყოველთვის გრძნობთ ყოველთვის. მაგრამ ის რომ ეკონომიურად არა ისეთი შესაძლებლობა დეპარტამენტსო დააფინანსოს მთლიანად ეს სამხელა ორგანიზაცია ეს გონიზება კონგრესი. ამიტომ აქედან გამომდიან ჩვენ უკვე ყავს რამდენიმე სავარაუდო ორგანიზაცია, რომელიც დააფინანსებს კერძო ბიზნესი, დიახ, არის ფინანსურ მატერიალური უზრუნველყოფაც ჩვენი საქმეა, აბსოლუტურად ჩვენი საქმეა. რასაკვირველია, ისევ და ისევ თორნიკეს ეხლავე თვალებში უყურებ და ადმინისტრაციის დაიმედება გინდა წინასწარ. დაიმედება მინდა, რასაკვირველია, მე ცანბარება დაგვიდგებია მხარში და ბატონ გიორგის მიმართა და კიდევ წინასწარ კიდევ ბატონ გიორგის აუცილებლად ნახავთ კიდევაც გავესაუბრებით და კიდევაც მიულოცავთ ამ ასე დიდ გამარჯვებას და მათ მხარდაჭერას გულისხმობთ რომ იქნება და არის კიდე რამდენიმე სერიოზული ორგანიზაციები რომლებიც აიღებენ თავის თავზე ამ დიდ მონიტორინგს. ტურიზმის ადმინისტრაციას აქვს ესე ვთქვათ ეფექტიანი აქტივობების დაგეგმარების და განხორციელების გამოცდილება. კი ბატონო, ბატონ ჯონის ვკითხავ, ის არ ყოფილა თქვენი სამეულისგან განსხვავებით თეირანში საქართველოს მთებს სამუგლაშკრავს და დადის ჩვენთან და ასევე გვიმზადებს ბილიკებს რომ გაგვიადულდეს დალაშქრა. ამ თემაზე ჩვენ გადაცემის მიწურულისკენ იქნებ ცოტა ვცლად ვისაუბროთ შესაძლებლობის პარკლებში. მოკლედ შეაფასო შენი გადასახედიდან რას ნიშნავს ეს გამარჯობა და რას ელოდები აქედან. თორნიკემ ძალიან კარგად შემოყალიბა ყველაფერი რაც შეიძლება მიიღოს ზოგადად ქვეყანამ, ამით და რაც შეეხება ჩვენ უბრალოდ რას ტუროპერატორებმა თუ უბრალოდ სამთოგამყოლებმა ჩვენს რა თქმა უნდა შეგვიძლია რომ დიდი სარგებელი მივიღოთ და ეს სარგებელი პირველ რიგში იქნება ის რომ სამხრეთ კავკასიას, კავკასიონის მთებს უფრო მეტი ადამიანი გაიცნობს, უფრო მეტი ადამიანი დაინტერესდება საქართველოსი და ბუნებრივია, როდესაც ჩამოვლენ და ღვინოს დააგემოვნებენ, ეხლა მე არ ვიყავი, თორე უფრო მთებს წავიყავ. ვინ ხალხს მთებით ვერ მოხილავდი, მაინდამაინც მერწმუნე ღვინო უფრო. ხო, ნუ ეხლა იცი რა არის, ეხლა ჩვენ გემოვნებაზეა დამოკიდებული რა, ეხლა ნუ ღვინო ჯობია თუ მთები, ორივე კარგია, მაგრამ რაც ყველაზე მნიშვნელოვანია რადიო მსმენელისთვის ვიტყვი რომ ეს არის ცნობადობა გაიზრდება და აგერ უკვე მე და ქეთს დიალოგი ქონდა და უკვე ჩამოვლენ ადამიანები, რომლებიც უკვე მთებით არიან დაინტერესებული გიდების ასო
asociație s-ar zarmuat genin, dar mie ne-am bivins culturul dat ceamu, pista ușat, ai intercept suprad, tu ai intercept tradiție, bimat, ai intercept cu ala perida. Și asta am visat, anul este rad sari, este haic, ingi, alpinism, trec, ingi, bune, bivi, este da intercept mata, dar le-am dat de bitat za adge, ba iseu da iseu, samul nou perspectiv. Că ti rahat sexul da, ma tot doi mere sari. Ai zis, dar mi-a dat amet cu agamah sente, ai hot ce hot Stanislavi, o asociație s prezident, i romel mat mit har, armodi har met, ki e tati casula conda calaci, are ame mi-u divat hilam urebse sa strialo, to esegi es zis, atcuen dacă ave bule bicne, vit ce musa gorelo Johnny. Mă rog, da, nu e atât de grav, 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 e Moglet, ce n-aș salva de ulu, s-a reclamat ce n-a zgavidet, randei metutiani, s-a reclamat pauzișem de club, i-a dat vreter și vikne vide, ca nu acceptă, dar s-a interesat tema de sau bar, s-a sveșe, v-a hebit, ima stu, rogor și eleba, gaute, ce n mokala kebi, visa curul iekneba, ghidi, a ghide visa asociații s-ar numat gândlebi, imediat concretul, ce v-a stat, mi-ti tebe smokțoen. Gagui ziaret, gagui reket, mogui hebit. Oriți hra ori tertmeti rvarva, oriți hra ori tertmeti schrați hra. Usmen tertmanes. Cola opirda prieteni și gădățe mă Usmen tertmane, jurnalistii Zaza Gitana Vagahlovart, drăvandeli gădățe mi sunt tavări tema intelectualului turismi, interactivist gătăcă și am de ghisa șoale bănum condet, imu șoale de tuara ghidat. Tavar tema de sau risgarda, ghide vreți colșe gasem, trom gada se mismeu în nețul și visat ca actor ai metevi socialuri problema și gliat dare cu radio medis pirda prieter și ca ahmuanot, tu ai ni socialuri problema, da, vei să vii dacă au și rotim organizație, sunt lipsat optimist competențiar, da, ghi hmarot, tu ai ni socialuri probleme, visca de cera și da, am gurat, ca ghi tu e dahmareba, radio medis pirda prieter și telefonis numre biori, otmuz de trame, terfeti, otmuz de roan, ori, otmuz de tormeti, terfeti, otmuz de trame, ia să vei și gliat ca mugi za unot mugli, texturi și atcobi neba numere. Scrierii șuidi șuidi ruag, zanul este regulat cu anii mobiluri operatoris standardul pasche este bămba. Așa că dau vreun de tower temas, rizgamos treșcun și avicri beta, ca treiranși, congresiga imarta, s-a dat ce dar de arcea nebii, da, mata umrali sovit, sa cartolo, ugled gadat la rom, umas prin zlebs, ghidebis, asociație bis, soplio federații, congresul pe oriata schrame cels, როგორც განგვიმართეს ორ წელიწადში ერთხელ ტარდება ეს კონგრესი, გადასემაში სწორედ ამ თემას განვიხილავთ და ასევე გვინდა კონკრეტული რჩევები მოგცეთ გიდობის პროფესიის დასაუფლებლად, იმიტომ რომ მე მგონი სტუმრები რო ჩამოგდიან უცხოელები ხა გაუთვითცნობიერებლად ძალიან ბევრი ადამიანი იღებს გიდობის ფუნქციას თავის თავზე. სად იყავი? აი სტუმრები მყავდა და ან მე მეგობრებს ურეკავენ რომ სად წავიყვანო აბა ნუ ხა რაღაც ხეეთა რამდენიმე ობიექტი ტრადიციულია მაგრამ როცა რამდენიმე დღის რჩევიან სტუმრები მე უკვე ძალიან კარგი ცენტრები გახსნა ტურიზმის ადმინისტრაციამ, ტურისტული ცენტრები ძალიან ჩემი როგორც ტურიზმის საქმეში შორიდან ჩართული ადამიანისა, ჩემი შეფასებით კარგი არის, ასე ვთქვათ, ეს ლოკაცია რეგიონებში მით უმეტეს, სადაც იღებ მიმართულებებს და ინფორმაციას იმის შესახებ, თუ სად სად არის უმჯობესი წახვიდე, როგორ გადაანაწილო რაციონალურად დრო და თქვენი საქმიანობა გიდებისა ალბათ მეტწილად მიმართულია ქვეყნის გარედან ჩამოსული ადამიანების მიმართ და ალბათ იშვიათად რომ ჯგუფების გარდა ინდივიდები საქართველოს მოქალაქეები რომ მოდიოდნენ და გეუბნებოდნენ რომ გიდობა გავიწიოთ ხო შეიძლება ჯგუფმა მოგმართოთ ასეთი მიმართვით ალბათ ესეც იშვიათად ხდება მეტწილად მოკლედ მუშაობთ უცხოელ ტურისტებზე შემომყვანდი რა პრობლემებს საწყდებით? Ეხა დღეს რო დავიწყოთ ამ პრობლემებზე საუბარი, ალბათ დიდხანს მოგიწევს ჩვენი აქტივობა. დიდი დრო არ გვაქვს პირდაპირ ეთერში, ამიტომ მთავარი პრობლემები წამოსწიეთ წინ. ტურისტული ინფრასტრუქტურა იქნება თუ რა რა მომენტები?
infrastructura, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში საპირფარეშოებზე საუბარი პირველ რიგში, იმიტომ რომ რაღაც კონკრეტული ესეთი თემა, რა თქმა უნდა, მაგრამ განსაკუთრებით, ანუ როდესაც შემოდიან განვითარებულ ქვეყნებიდან სტუმრები, ეს მართლა დიდ პრობლემას წარმოადგენს, განსაკუთრებით თუ ერთი რეგიონიდან გადადიხარ მეორე რეგიონში და უკვე იქ დიდი გზა მანქანით არის ტრანსპორტით გასავლელი და რაღაც პერიოდები გიწევს გაჩერება და უნდა გავაჟღერო აუცილებლად ის, რომ ძალიან ბევრი კვებითი დაწესებულება ამბობს უარს. Ეს არის, მე ვფიქრობ, რომ ძალიან ცუდი ფაქტი. Ანუ, მის დაწესებულებაში მხოლოდ საპირფარეშოსთვის არ უნდა შეხვდეთ. არ უნდა შეხვდეთ, რომ არ ხდება ესეთი რაღაც, დიახ, ანუ ევროპაში ყოველ შემთხვევაში ეს რაღაცა არ არის. ყოველ შემთხვევაში ესეც მოსაწესრიგებელია. Კიდე დაგვეხმარენ ქეთი, მინდა ჩაგერთო ეს ბენზინ გასამართის ადგურები, ვისოლი. როგორი გახსენეთ მეც ეს ვიკითხე. დიახ, უკვე არის, უკეთესობა არის ამ ხრი. მაგრამ აი ახლა ჩვენ ზამთარში მოვიწია სვანეთში წასვლა. გზაში სწორედ სარგებლობა ამ ბენზინ გასამართ სადგურებზე არსებული შესაბამისი ობიექტებისა, მაგრამ ბევრ ადგილას წყალი იყო ელემენტარულად გაყენებული. ეს ტურიზმის ადმინისტრაციას მარტო არ ეხება და საქმე მარტო არ არის. სვიტი, აი რამაც ძალიან აწუხებს ჩვენს გიდებს, ეს არის მათხოვრების პრობლემა. ეს არის სერიოზული პრობლემა. მოძალადე მათხოვრების. უცხოელთა ჯგუფს დაინახავენ მაშინვე. დიახ. ეხლა მე ვკითხე სხვათა შორის ესტონელი პრიბალტიკელები იყვნენ და თქოს რომ ჩვენ ნუ ნაკლები გვაქვს, მაგრამ პოლიცია არ უშვებს იმ მარშრუტებზე, სადაც ტურისტული მარშრუტებია, ხალხი პატრული ვიტყავთ, რომელიც იმ ადგილებში არ უშვებენ, აი მათ ყველა შეიძლება მე საამაოდ თორნიკე განვიხილოთ კიდევაც, რომ რამენერად დავიცოთ ეს ტურისტები, თორე ძალიან ცუდი მდგომარეობა ფეხებზე ეკიდებიან და კი მე ხარდა დაგაიმედო თქვათ ეს თომარო არის ეს ტიპ და ჩვენ დანაყოფი ქვია უკავშირის დეპარტამენტი, რომელიც სწორედ აწარმოებს ზუსტად ინდექსირება საკითხებს ესეთი პრობლემების და სადარის ეს აქტუალური საკითხები და თითქმის ყოველდღიურ რეჟიმში მთელი დეპარტამენტი როგორც სხვა სამინისტროებთან და ჩართულობით ვეძებთ გადაწყვეტილებებს და რაღაც ხსებს, რომ ეს ყველა პრობლემები რაც არ უნდა პატარა თუ რაც არ უნდა დიდი იყოს ესენი ყველანაირად მოგვარდეს ქვეყანაში. ანუ ეს დაწყებულია იგივენაირად ვაიბერის ან სხვა ტელეფონზე შეუბრძოთ და ნებისმიერ მოქალაქეს შეუძლია რომ ჩაგგვიძოს თქვათ რამე გაფუჭებული მანჯნებლის სურათი ან რაღაც და მაქსიმალურად ჭიდროვადებში ცდილობთ რომ ეს ყველა პრობლემები იყოს გადაწყვეტილი. Ну, хам ჭიდროვადებში საქართველოს თელგზებზე იგივე საპირფარეშოს პრობლემებს ჩვენ ვერ მოვაგვარებთ, მაგრამ იმედია რომ ამ მიმართულებით მუშაობა დაიწყება, ნელ-ნელა რაღაც შედეგი იქნება. იცით რა, აწუხებთ ხოლმე კიდევ რომ დღეს ყველას მესმის ვინც ენაიცის და ისტორია უსწავლია, ყველა ან ასეთი დარწმეორი და მაინც ისია. ეს სერიოზული თემა. ყველა ტაქსი მძღოლი გიდია და ეს პრობლემა არის ნამდვილად, იმიტომ რომ აქ ქვეყნის იმიჯი იწევს ძალიან დაბლა, გიდი მოგახარებათ. ასაკვირველია ქეთი, გიდი არის ელჩი ქვეყნის. იცით რა არის, სანამ ამ საქმეში თქვა გავერკვეოდი, რომ მას შემდეგ რაც დამაინტერესა უნებლიეთ მომიწია ჩართულობამ და მე სულ მქონდა განცდა, რომ ალბათ იმისთვის, რომ უცხოელ ადამიანს როგორც გიდმა მოემსახურო, უნდა ქონდეს რაღაც სერტიფიკატი. ეს ჩემი წარმოდგენა იყო და მეგონა რომ ასე იყო, აქვს სერტიფიკატი და ეს სერტიფიკატი რაღაც ბაზაში არის რეგისტრირებული და იმ უცხოელ ტურისტს თქვა ამ ბაზაში აქვს წნომა და იმის განცდა მაინც აქვს, რომ ეს ადამიანი არ არის ვიღაცა გადამთიელი და სადღაც თაში არ გააქროს რა რაღაცა. მაგრამ როგორც გავარკვი, ამის არანაირი ვალდებულება არ არის, ნებისმიერ ადამიანს შეუძლია უთხრას, რომ welcome სუდა пожалуйста, да мере. აი, ნახეთ, ზუსტად იქ ხო ჩვენ რო ვიყავით, ამაზე საუბრები, საუბარი ქონდა თითქმის ყველასთან, თუ თქვენთან როგორ არის? არის ორი მიმართულება, ერთი მკაცრი რეგულებადი ქვეყნები და მეორე არის ლიბერალური ქვეყნები, რომელსაც აი ჩვენნაირი ქვეყნები, იგივე ჩეხეთის მაგალითით რო ავიღოთ, იქ თავისუფლად შეუძლია ყველას იყოს გიდი. მაგრამ რუსეთს, როდესაც ვესაუბრეთ, რუსეთმა უკვე შემოიღო თავრობასთან ერთად, რომ არ შეუძლებთ, რომ ჩინეთმა აიღო მთლიანად რუსეთი და სერიოზული შეშფოთება იწვევს ამ ჩინელების ესეთი შემოტევა. დიდი შემოდინება და ზუსტად უკვე უგზალავენ კატეგორიულად რომ არ უნდა იყოს არც ერთ ტურისტულ მარშრუტზე, არ უნდა იყოს არა, ესე იგი თვითონ იმ ქვეყნის წარმომადგენელი არ უნდა მართავდეს. ტაილანდსაც იგივე პრობლემა ჰქონდა, ვერ გადაჭრა რუსეთისგან განსხვავებით. იმიტომ რომ რუსეთი მაინც კაცრ რეგულებად ქვეყნებში შედის და აქეთ მას აქვს ამ საშუალება. ჩვენ არ ვიცი რამდენად შევძლებთ სერიოზულად. მეორე მხრივ, აი მაგალითად ჩავატარეთ 19-ში კონგრესი და გიდები დიდი რაოდენობით ჩამოვიდნენ. ისინი ვინც კონგრესზე ოფიციალურად მონაწილეობის სტატუსით ჩამოვიდნენ და ვიღაც შეიძლება კონგრესს გარეთ.
Da, mere aghmuacine rău, dar gândim, bravo, peruanie, rău, sam sa citam, tașia, vă mereți, vași ce au, da, asetis, lanceam turiști, să-ți lua turisme, istuis, ce le bar, cum deci, unica lui, ce și da, mere, da, itos, când organize bulat, talien, mizan, mimartulat, mușeaua, imazerom, tuiton, ce am mai cu anasac, cu pebi, da, tavi, scuze, nis, ghide, bi, ce am mai uitat, scuze, cueni, ghide, bi, samușeau, simțe, ce zgudos. Și le am probleme, istine, ce zdalget. Mese mi-a gipas hotrom zirta, da te sada mi-a nebuit ce am odis, olari, certificatul ghidebi profesionale, bida, matanian argat. Ara, matanian argat esmita adgilobrui ghidis zala. Შეიძლება გააკეთონ ეს ჩვეულებრივი ბიზნეს შეთავაზებები იყოს პაკეტი იყოს აუცილებლად, იმიტომ რომ მათ ესენი არ არიან შემთხვევითი გამვლელი ეგრეთ წოდებული პროფესიები, ესენი პროფესიონალები არიან და პირიქით თვითონ ერთმანეთს ეხმარებიან და ეს ზუსტად იციან ამ პრობლემებზეც იქ როცა შეხვედრა კონვენციის განმავლობაში, ისაც საუბარი როგორ შეიძლება გადაწყვეს ეს ყველაფერი და შესაბამისად აი მე დარწმუნებული ვარ ყოველ შემთხვევისთვის რომ 80% მართლა პროფესიონალები ძალიან კარგად ესმის, რომ თუ გააკეთებს ამას, აუცილებლად გამოიყენებს ადგილობრივი გიდის ინტელექტუალურ შესაძლებლობას და უბრალოდ გიდს, რომელიც კარგად ესმის თავისი ქვეყანა უფრო ვიდრე შემომყვანს. Ну, სხვა რას იზამს რავი. ეს საიტი ჩვენ გვაქვს ჩვენი საიტი ასოციაციას 2010 წლიდან გვაქვს ეს საიტი და მთელი მსოფლიო სარგებლობს ჩვენი საიტით. ვინაიდან ჩვენი საიტი კიდე ამ მსოფლიო ფედერაციის გვერდზე Da, amitom, როდესაც მათ ხო იციან ეს თუ რა ძალა აქვს, და ჩვენთან ასოციაციაში ვინც არიან ჩვენი წევრები, ყველა აბარებს გამოცდას. Ну сертифицированный. Да, ახლა აქედან არიან სერტიფიცირებული. ჩვენ არ აქვს ადამიანი, რომელიც ზოგადად არ არის გამოცდა ჩაბარებული. Кетиც იგივე ჯონიც ხო? არიან და გამოცდები აუცილებლად იმ დონისა, რაც სხვა დანარჩენ ქვეყნებში, აი ბაზის სტანდარტით რაც არის. Да, როდესაც თქვა საქართველოს შეაპირებს გამოგზავრებას და რომელსაც თქვა რაღაც გამოცდილება აქვს, შევა ალბათ ამ საერთაშორისო გვერდზე და მე ამ გადმოვა საქართველოს გვერდზე. Მაგრამ ვინც თქვა დიდად გარკვეული არ არის და უბრალოდ ჩამოვა, ის როგორ ახერხებს? Unas, ak. Ai mag შემთხვევაში გამოჭერილი ტურისტებიც მინახია, ესე ტაქსის მსხვილი trekking ტურისტები, როდესაც არიან, ესე არიციან, ხო, ბექმერები და არიციან, ან ტაქსის მსხვილი დააკვალიანებს, ესე რომ ვთქვა, ან ვიღაცა გამოიჭერს, რომელიც ისაგებებს მათი არწოდნი. გეთახმები ქეთი, მაგრამ მე კიდევ ვფიქრობ ერთ რაღაცას, როდესაც შეზღუდული ბიუჯეტით მოდის მოგზაური და ის განზრახ, გადაწყვეტილად ირჩევს არაპროფესიონალ გიც არამედ ვიღაცა ტაქს მსხვილს მან ძალიან კარგად იცის რომ რასაც იხდის იმის შესაბამის სერვის მიიღებს კიდე ერთი კითხვა უნდა გავიწერო არა ერთი ტურისტული ორგანიზაცია კომპანია საქართველოში ძალიან ბევრი გიდი ტურისტულიც ერთი გიდი და ტურისტი ხო მაინტერესებს ასეთი რამ ტურისტულ ორგანიზაციებში რა თქმა უნდა გიდებიც არიან მე როგორც ვთქვი, არის შემთხვევები, რომლებიც ნუ სტაბილურად იქ არ არიან და საჭიროების შემთხვევაში ჯგუფების რაოდენობის მიხედვით შემდეგ დაურეკავენ, მოულენ, მოემსახურებიან და მომსახურებაში ღებულობენ ანაზღაურებას. როგორ არის სწორი, ასე ვთქვათ, შეიძლება კანონით არა გოგათვალისწინებული, მაგრამ ხო არის რაღაც დაუწერელი კანონები, მით უმეტეს ალბათ ამ სფეროში იქნება ტურისტულ კომპანიას გიდი, რომელიც ყავს. თუნდაც ასე ვთქვათ შეკვეთით რომ მოყავს არასრული სამუშაო გრაფიკით ან სრული სამუშაო გრაფიკით მას აქვს ვალდებულება რომ ეს გიდი თუნდაც გიდების ასოციაციაში კურსგავლელი იყოს მოკლედ კითხვა მე შემიძლია ამაზე გაგცეთ პასუხი არ დავაკონკრეტებ დიდი ტურისტული კომპანიების სახელებს მაგრამ თვითონ აქვს თავეთი მცირე ეგრეთ წოდებული სკოლები სადაც ჩვეულებრივი ტურიზმი დაინტერესებული ადამიანებს უფასოდ ასწავლიან შესაბამისად ამ ადამიანებს უდებენ ხელშეკრულებას მე ვფიქრობ ნუ ბიზნესის თვალსაზრისით ეს გამართლებულია მაგრამ ადამიანური თვალსაზრისით ცოტა ისე ძალიან ძალიან თვითონ გადაამზადებენ შესაბამისად ეს ადამიანები არ ერთიან სწავლის ღირებულებას, მაგრამ სამწუხაროდ შემდეგი სამუშაო პერიოდი ძალიან მცირე ანაზღაურებით უკვე უწევ ძალიან დიდ ჯგუფებთან მუშაობა და კურსებს შემდეგ ანაზღაურებენ მუშაობით და ნუ იცით როგორ ამერე არაძლევენ უფლებას სხვა კომპანიასთან მაგალითად რაც მისასალმებელია გიდების ასოციაციის შემთხვევაში ეგრეთ წოდებული ფრილანსერ გაიდ ხარ ანუ თავისუფალი გიდი ხარ და ერთჯერადი ხელშეკრულების საფუძველზე ნებისმიერ ტურისტულთან მიხვალ და იმუშავებ როცა გაქვს თავისუფალი აი იმ დიდ კომპანიებში ეს არ არის სამწუხაროდ ლაკემ როდესაც მას უნდა სწორი გზით წავიდეს და ფრილანსერად თავისი ძირითადი პროფესიის გარდა გიდობაშიც ასე ვთქვათ გადაერთოს
ოღონდ სწორად განვითარდეს. ჩვენ გვაქვს ჩვენი კურსები, სასწავლო კურსი, რითიც სადაც შეიძლება გარკვეულ წილად მიიღონ განათლება, ინფორმაცია არის ამაზე დევს ჩვენ საიტზეც და სამი თვის მანძილზე ჩვენ სულ იმას ვამბობთ ხოლმე. ეს უნარჩვევები ან გაქვს ან არ გაქვს, ხო სწორი ვარ და ჩვენთან მინიმუმ უმაღლესი განათლება მაინც უნდა გქონდეს, ენა სრულყოფილად უნდა ფლობდე და ამის შემდეგ უკვე ვმუშაობთ უნარჩვევებზე, რომლებიც ჭირდება გიცს ქონდეს, ის ხეულის ენა, ემოციური კავშირი თვითონ ტურისტთან და ამის შედეგად ვიბარებთ გამოცდებს. არის ადამიანი, რომელსაც აქვს ეს ბუნებრივად ყველა მონაცემი, რაც ჭირდება და რაღაც გარკვეული თუნდაც ერთკვირიანი უნარჩვევები სწავლა ჭირდება, თუ იგივე მიკროფონი როგორ დაიკავოს ხელში, ხმის ტონი როგორ ათამაშოს, ხმის ტონის თქვენ ალბათ რადიოს სამყვანებმა კარგად იცით როგორ ხდება და ამის შედეგად როდესაც ის გვაბარებს გამოცდას, ადამიანურად უდგებით მათ და ვაძლევთ საშუალებას, რომ ისინი გახდნენ გიდები, ქვეყნის სამყვანე გიდები, იმიტომ რომ ძირითადად დაკვეთები ჩვენ გვაქვს, როდესაც აი ამ ტურისტული კომპანიები კი ყავთ თავისი გიდები და ამაყობენ, მაგრამ როდესაც გაჯერებულია უკვე ბაზარი და არის ძალიან დიდი შემოსვლა დელეგაციები, როცა შემოყავთ მაგალითად, აი ამ დროს უკვე ჭირდება რეკვები, დღეში ალბათ 10-20 გვიშველე, ვის გვირჩევთ და გვჭირდება გიდი, იმიტომ აღარ არის ბაზარზე. სწავლის პერიოდში გამოვლენილი უნარების მიხედვით თუ შემდეგ კომუნიკაციების შესაძლებლობა არის შემთხვევა, რომელსაც ჩვენ წელიწადში ორჯერ გვაქვს მიღება, ეს არის ნოემბრის თვე და გაზაფხული მარტის თვე, სადაც არ არის სერიოზული სეზონი დაწყებული, ეხა მარტში გვაქვს მიღება და ამის შედეგად არის ხოლმე რომ აი მოლოდინში არიან და თუ ყველა დაკავებულია მოლოდინის რეჟიმში, ვინც არიან გიდები, მათაც კი ურჩევთ ხოლმე რომ გამოსცემთ თითქმის ჯაბარულ, ვიცით მათი შესაძლებლობები და ურჩევთ ხოლმე რომ აიყვანონ აი ეს გიდები. მოკლედ ჩვენ ვინც გვიკავშირებს დება ვაძლევთ ინფორმაციას საიტზე განთავსებულ გიდებს და შეიძლება იმ შემთხვევაში თუ ჯერ არ არიან, მაგრამ დგანან აი ამ მისაღებ გამოსვლას და გზაზე, აი ამით შევა შეიძლება მივცეთ. ჩვენ საუბრობთ უფასო კურსებზე და შემდეგ უკვე მუშაობიდან ზღაურებაზე. თქვენ შემთხვევაში როგორ არის? ჩვენთან არის ფასიანი სწავლება. იმისი ახსნით, იმისი ლოგიკით, უნდა არ უნდა თუ რაღაც კონკრეტულად კარგად არისნობს. და მე ყოველთვის ხო ტურისტულ კომპანიებს არ ვიცი, თუ ალბათ გვისმენენ კიდევ, რომ ძალიან ხო დააფასეთ ის ხალხი, ვისაც თქვენი ბიზნესი მიყავს წინ და მომგებიან ხდის უფრო და უფრო. და ყველაზე ნაკლებს ნუ გადაუხდით. ხო და იფიქრეთ იმაზე, რომ ისინიც გვაყოფილები უნდა იყვნენ. მე ყოველას არ ეხება, მაგრამ არიან არაჩვეულებრივი კომპანიები, რომელმაც იციან გიდის ფასი. ეს არის მართლა ელჩი, ეს არის დასაფასებელი ადამიანი, წარმოიდგინე ბავშვი რომ მოგაბარო მთელი დღით, ხო? აი ზუსტად იგივე მდგომარეობა, მთელი დღე ხარ აი ამ ადამიანების ემოციურად, ინტელექტუალურად, საშიშეში ხარ. შენ გაქვს, ანუ გარკვეულ პასუხისგებლობასაც იღებ, ხო? ადამიანები ვართ, შეიძლება ვიღაცა ელემენტარულად ცუდად გახდეს, სერიოზულად მისახედი, იქ მთელი ყველაფერი იშლება, ხო? და რთულდება ასე შემდეგ, როცა რაღაც ამ ტიპის ამ საქმეს ჩართულ ადამიანებთან მაქვს ურთიერთობა, სუტვინს უხრიდავ ხოლმე, ხო არ ყოფილა რამესი განსაკუთრებული შემთხვევა, რომ პრობლემა შექმნილა ამ შემდეგ. ან ამ მიმართულებით იგივე, როდესაც გიდებს ჯგუფები მიყავთ, დაწყოს კომპანიების ჩართვის მომენტი ხო არ არის, ესე ვთქვათ, პრაქტიკაში დანერგება. ეს შემოსულები არიან ისინი საზღვარგარეთიდან, ხო, ჩვენ მასულებს ისინი დაზღვრულები ჩამოდიან, არა გვაქვს ეს ჩვენ არ შედის ჩვენ იმაში, მაგრამ ჩვენ გვაქვს ერთი პლუსი, რომ ვასწავლოთ პირველად დახმარებას. ანუ გიდებს აქვთ ეს სპეციალური კურსი, მაგალითად მეც კიდე ვარ. კითელ ჯვართან ერთად გიდების ასოციაცია თანამშრომლობს და სპეციალური კურსები პირველი დახმარების 5-დღიანი. აა ეს საერთოდ 3-დღიანია, 3-დღიანი კურსია, რომელიც მოიცავს ღვინის ტურიზმსაც, სამთოსარა ჯონი. უნარი არის კომუნიკაცია, ხო მაინც? კომუნიკაცია, რასაკვირველია, რასაკვირველია კომუნიკაცია. აა ასე ვთქვათ, როგორ შევთავაზეთ ჯონი, ბოლოსთვის შემოვინახე თემა ადამიანთა ჯგუფთან ერთად მუშაობდი ისეთ მნიშვნელოვან საქმეზე, რაც გულისხმობს ბილიკების მონიშნას მთებში სალაშქროდ წასული ადამიანებისთვის, გზა გაყვალულია ასე ვთქვათ. კი. მოდი
ცოტა მეტი ინფორმაციულობა რომ მივიღოთ ჩვენგან. მოკლედ, ყველა საიდან დაიწყო, რა ფინანსებით, რა ხარჯებით და რა ეტაპზე ხართ? ეხლა სხვა შორის 11-ში და 12-ში გვექნება ოლსთარი ჩვენ ესე ვეძახით, ესე ვთქვათ, ყველა მოლაშქრეთა კლუბის და ყველა კარგად მოსიარულე მივდივართ ერთ მარშრუტზე ხოლმე, ეს არის კლდეკარი რკონი და ეს ოლსთარი. იმასაც ვთქვი, რომ 3 წელიან პირდები და არც ადამიანი არ შეიძლება ოლსთარზე დაპატიჟებული ხარ. პირდები ხო? კი, ოლსთარზე დაპატიჟებული ხარ. მე საზაფაჩულიასთან ვიყავ ამერიკაში, რომ მე ეს ზღარში გავდივარ. ნუ ხო, გადავარ. კი ბატონო, ვიცანო, ფაჩულიასთან და წაიყვან ოლსთარზე აუცილებლად და როდესაც ესე მსგავს ტიპის ოლსთარები იმართებოდა ხოლმე, გადავწყვიტეთ, რომ ერთი ხუთჯერ რო დავიკარგეთ კარბუქში უფრო ნორმალურ ამინში არ ნუ არაფერი ვარ ჩანდა. დავიკარგეთ ალბათ ბჭყალებში. ხო, დავიკარგეთ ბჭყალებში, რა თქმა უნდა, ჩამოვით და აქ ვარ დღეს და თქვენ თუ დაიკარგეთ ჩვენ მერე. ხო, 10-ი გზა აგვერია რაღაც, მაგრამ ნუ უსიამოვნო მომენტია, მაინც ერთი წუთითაც რო არ ხარ დარწმუნებული, სწორგზას ადგახარ თუ არა, ძალიან ცუდია. და გადავწყვიტეთ, რომ შეგვექნა სამსაფეხმავლო ბილიკების მონიშნვის სტანდარტი. დავიწყეთ ამაზე მუშაობა, ნუ როგორი სტანდარტი ქონდა დაუშვათ შვეიცარიას, როგორი ქონდა გერმანიას, როგორი ქონდა კანადას და მოკლედ ყველაფერი შევისწავლეთ. ამის შემდეგ ტურიზმის აეროვნულ ადმინისტრაციასთან ერთად კოორდინაციაში დავიწყეთ და წელიწად ნახევარი მომონდომეთ ამის შექმნას, რომ მიგვეღო ქართული საფეხმავლო სტანდარტი. და მადლობა ღმერთს, მე ტურიზმმა ძალიან კარგი მსვლელობა მისცა და დღეს უკვე სახელმწიფო ტექნიკური რეგლამენტია, ფაქტიურად კანონია გამოცემული, რომ საფეხმავლო ბილიკები უნდა მოინიშნოს იმ სტანდარტით, რომელიც ჩვენ შევქმნით. შემდეგ ამას მოყვა, რომ თითქმის უკვე მოკლეულია კახეთის გარდა და შიდა ქართლი, ქვემო ქართლის გარდა ყველა რეგიონი. მოუნიშნეთ სვანეთის სამეგრელო ამ სტანდარტით, ნუ ჩვეულებრივად ტენდერზე დაიდო ეს ყველაფერი და 210 კილომეტრი ბილიკი გავაკეთეთ სამეგრელო, ზემო სვანეთში სამეგრელო ხო ხედავ მაინც როგორ. მნიშვნელოვანია ჩვენთვის, ნუ ყველაზე გრძელი ბილიკი ამჯერად რაც გვაქვს, ეგ არის ტობა-ვორჩხილი, მუხური, ტობა-ვორჩხილის ტბები, ხაიშის ბილიკი 70 კილომეტრია ჯამში მონიშნული. ეს ერთი მარშრუტი დაახლოებით 5 ღამის თევა უნდა და ნუ ძალიან ბედნიერი ვარ იმით, რომ უკვე წელს რაჭის მონიშნაც უნდა დაიწყოს, უნდა დაიწყოს ლეჩხუმის მონიშნა, თვითონ მთელი სამეგრელო უნდა დასრულდეს, უკვე დაიდოს კლევები შიდა ქართლი, ქვემო ქართლის და საბოლოოდ ჩვენ მივიღებთ იმას, რომ აი რა ეს ადამიანები აკეთებენ და რაც გააკეთეს, რომ ცნობადობა გაიზარდოს, ჩვენ პროდუქტს დავახვედრებთ. დავახვედრებთ იმას, რომ ბილიკები, კი ბატონო, და ამის შემდგომი განვითარება ის, რომ ჩვენ შევძლებთ და გავაკეთებთ უკვე სამომავლო თავშესაფრებს და მოკლედ ვიქნებით პატარა შვეიცარია, როგორც ხშირად ამბობენ. ძალიან მაგარია. მოკლედ, ბონიშნული ბილიკები, ეს სიცივცია, სადაც აღჭურვილი ადამიანი უნდა გაუყვეს გზას და მიადგება, აქვე ვიტყვი, რომ ტურიზმის ადმინისტრაციის მიერ მოკვდავებისთვის არამთაში მოსიარული ადამიანი ტურისტებისთვის ხილულ ადგილას არის ბევრი სანიშნე საშუალება, რაც ძალიან კარგია. ამარტივებს, ძალიან ამარტივებს რეალურად. ჩემს მაგალითზე მინდა შემიძლია გითხრათ, ასე რომ ამ რეალობაში თუ ამართლებს, იქ რამდენად ღირებული იქნება ეს, თუმცა ამ ხრივაც ბევრი რამ გვაქვს გასაკეთებელი. წუთ ნახევარი გაგრჩება ეთერის დასრულებამდე, რა გნებავთ თქვით და მე დავემშვიდობოთ ერთმანეთს. მე კიდევ ერთხელ ვულოცავ ჩემ უსაყვარლეს ქვეყანას. ამაყები ვართ, აი აქ ყველანი, ვინც ვზივართ, თქვენ ვერ წარმოგიდგენთ რა ბედნიერებაა, როდესაც საქართველო რო იძახიან, აი ვერ გეტყვით რამხელ ბედნიერები, როგორი ბედნიერები ვიყავთ, როდესაც ახალდაც ხმებს რო ითვლიდნენ და აი ასეთ სიხარული გვინდოდა ჩამოგიტანეთ, აი და ღმერთმაკნას ესეთი კიდე ბევრი ჩამოეტანოს ნებისმიერ სფეროში, მათ შორის ტურიზმში და წინსავსულიყავთ. მე ვფიქრობ, რომ ერთი ათად გაიზრდება ჩვენი ცნობადობა, ვინაიდან წარმოედგინეთ ეს პროფესიონალები ჩამოდიან, რომლებმაც უნდა პროფესიონალები გიდი ხო არის ელჩი, აი პროფესიონალი და ხვდებიან ელჩები ჩამოდიან. ეს გამურჩევლეთ ხო კონგრესის ფარგლებში, მოკლედ თუ შეგვიძლია გითხრათ, რა ძირითადი აქტივობებია დაგეგმილი? ოი, რა კარგია, რომ გითხრათ. ა სემინარებს თვითონ ჩაატარებს თვითონ ფედერაცია, მაგრამ ჩვენ გვექნება პოსტ და პრეტურები. ესე იგი, სადა მანამდე და შემდეგ, ხო? და უკვე ჩვენ გვაქვს მონიშნული, აჭარა გვაქვს ჩართული, აი ხა უკვე ვიფიქრეთ, რომ ჯონის ჩართოთ აუცილებლად. კახეთი ჩვენთან ხარ და პლუს ამას კახეთი გვექნება, ტურიზმი აუცილებლად. კეთი იბრძოდა სვანეთში წავიყვანოთ, მაგრამ მე ცოტა იყო შევშინდი, იყო იანვარია.
Da, ცოტა. Დეკემბერში ვიტავი უპრობლემო დავედით ჩამოვედით. Ну შეიძლება ეს ძალიან მიდა. თექნულთანდე ავედით და. ხო, რაღაც შეიძლება ეს ჩავწოთ. ნადრევი ლამპრობის პატარა ფესტივალი რო გავაკეთოთ ძალიან მიდა. და იცით რა მიდა გითხრათ რომ ეს ხალხი ჩამოდიან აი ერთი კვირით ადრე, 10 დღით ადრე და მიდიან ერთი კვირის შემდეგ, 10 დღის შემდეგ ძალიან დიდი გვაქვს დრო რომ ბევრი რამე ვაჩვენოთ. ანუ 2019-მდე ბევრი დროა, მაგრამ მათი ჩამოსვლის პერიოდში მოკლევადებში განსაკუთრებულად უნდა მოვაწონოთ ალბათ თავი იმისთვის რომ მეტი ბენეფიტი მივიღოთ. გილოცავთ, გიდებოთ, ჩემო საყვარელო ხალხო, არა აქვს მნიშვნელობა ასოციაციის წევრი ხართ, არა ხართ ეს ქვეყანას ემსახურებით. ნამდვილად და აი გილოცავთ რომ აი ეს ხალხი ჩამოვლენ და ჩვენ იმედებით ამას ეძღვნებოდა რეალურად ვერ შევიკავით, იქოცა გავიგეთ უკვე შედეგები. გაიხართ, მადლობა კიდევ ერთხელ. პირიქით თქვენ მადლობა წარმატებული დიპლომატიური საქმიანობისთვის. მოკლედ კიდევ ერთხელ შევახსენებ რადიო მსმენელს რომ 2019 წელს საქართველოს უმასპინძლებს გიდების ასოციაციების სოფლიო ფედერაციის კონგრესს. ამას ჩვენმა წარმომადგენლებმა სამმა დელეგატმა, რომლებიც ჩვენთან არიან დადიო მედიის პირდაპირ ეთერის სტუდიაში, მიაღწიეს თეირანში გამართულ კონგრესზე დიდი შრომის შედეგად. კიდევ ერთხელ გადაცემ ჩვენი გადაცემის სტუმრებს და შემდეგ დაგემშვიდობებით ქეთევან მელაძე, შეგახსენებთ საქართველოს გიდების ასოციაციის პრეზიდენტი, კიდევ ერთი ქალბატონი, სახელად ქეთევანი ახობაძე, საქართველოს გიდების ასოციაციის წევრი გიდი, ბატონი თორნიკე ზირაქიშვილი, საქართველოს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის საკონვენციო და საგამოფენო ბიუროს უფროსი, რამხელა სახელწოდება, და ბატონი ჯონი კაპარნაძე, სამთო საფეხმავლო გამყოლი გიდი. დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა თქვენ მოწვევით. მადლობა რადიო შევახსენებ, რომ ხვალ 5 საათიანი საინფორმაციო გამოშვების შემდეგ კლავ ტრადიციულად პირდაპირ ეთერში მოუსმენს გადაცემას. უსმენთ ერთმანეთს. მადლობა, ნახვამდის. მადლობა. გაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიყევით. ჩვენ უსმენთ ერთმანეთს. ზაზა ჭიტანავასთან ერთად. უსმენთ ერთმანეთს.